19 წლის მასწავლებლის სასერტიფიკაციო გამოცდები ფიზიკაში, ივლისი, ამოცანა ნომერი 1. სამი ერთი და იმავე სიგრძის სპილენძის მავთული, რომელთა დიამეტრებია 2, 3 და 6 მმ, შეერთებულია პარალელურადო და გვეკითხებიან განსაზღვროთ იმავე სიგრძის სპილენძის მავთულის დიამეტრი, რომლის წინაღობაც პარალელურად შეერთებული მავთულების წინაღობების ტოლია. კარგით, მოცემულობა ჩავწეროთ ახლა, მოდით ჩვენ გვითხრეს, რომ სამი ერთი და იმავე სიგრძის სპილენძი მავთული გვაქვს. ესე იგი, L1 პირველის მავთულის სიგრძე ტოლია, მეორის ტოლია, მესამის და ეს იყოს L-ის ტოლი, დავწეროთ. დიამეტრების შესაბამისად ამათი არისო D1 უდრის 2 მმ-ო. D2 შესაბამისად იქნება 3 მმ, ხო, და D3 კიდე არისო, რამდენიო? 6 მმ-ო. მოდით ახლა რადგანაც სამი მავთულის სპილენძი არის, სიმკვრივების კუთრი წინაღობები დაგვჭირდება. აქ ρ1 ტოლი არის ρ2-ის და ტოლი არის ρ3-ის. და იყოს ეს ტოლი როსი, ისეც გავითვალისწინოთ ბარემ მოცემულობაში და ჩვენ გვეკითხებიან განსაზღვროთ იმავე სიგრძის სპილენძის მავთულის დიამეტრი, რომლის წინაღობაც პარალელურად შეერთებული მავთულის წინაღობის ტოლია და მოდით ეს საძიებელი დიამეტრი dx-ით ავნიშნოთ. ასე ბატონო ჩემო და ახლა რომ წარმოვიდგინოთ სიტუაცია რა გვაქვს. ესე იგი, ავიღოთ სამი მავთული. ეს იყოს პირველი მავთული, ასე. ეს იყოს პირველი მავთული გვაქვს ესეთი. მეორე ცოტა დიდი დიამეტრის დავხატოთ, ასე. ესე იგი, ესეთი გვაქვს მეორეც, იგივე სიგრძისო, ხო, იგივე სიგრძის დავხატოთ და მესამეც, აი, ასეთი იყოს, მესამე მავთულიც დავუშვოთ. ეს ცოტა დიდი განიკვეთი მივიდა, მაგრამ არა უშავს. ესე იგი, ამის სიგრძეები ეს არის L1 უდრის L-ს, ეს L2 უდრის L-ს სიგრძეები, L3 უდრის L-ს და ესენი პარალელურად არის. მოდი პარალელურადვე შევაერთოთ. ასე შევაერთეთ პარალელურად. კი ბატონო, და მოდი ჩავწეროთ ახლა თითოეულის წინაღობები. პირველის წინაღობა რის ტოლი იქნება? R1 ტოლი იქნება. როგორც ვთქვით, კუთრი წინაღობები სამივე სპილენძი და ერთმანეთის ტოლი არის, სიგრძეები ერთმანეთის ტოლია. მოდი ეს რა გვექნება? ესე იგი, პირველ შემთხვევაში გვექნება ρ1 შეფარდებული S1-თან, სადაც S1 არის განმკვეთის ფართობი, აი ამის ფართობი, S2 არის აი ამის ფართობი და ეს არის მესამის ფართობი. და აქვე დავწეროთ, ეს არის პირველი მავთული, ეს იყოს მეორე მავთული, ეს არის მესამე მავთული. კი ბატონო, R2-ისთვის რა გვექნება? R2 ტოლი იქნება ანალოგიურად ρ-L2 შეფარდებული S2-თან, ხო? და R3 იქნება ანალოგიურად ρ-L3 შეფარდებული S3-თან. მაგრამ გვითხრეს პირობით, რომ L1, L2 და L3 ტოლია და მოდი ბარემ ის გავითვალისწინოთ, ამიტომ ამ ინდექსებს მოვუშვი, რადგანაც სამივე L-ის ტოლია და ეს თავისუფლის ტოლი იქნება, ეს ტოლი იქნება ρ-L შეფარდებული S1-ის ფართობი, აი კვეთის ფართობი იქნება, განმკვეთის π R1-ის კვადრატი, სადაც R1 არის რადიუსი, ეს იქნება ანალოგიურად ρ-L შეფარდებული π R2-ის კვადრატი და ეს იქნება ρ-L შეფარდებული R3-ის კვადრატი. მაგრამ თუ გავითვალისწინებთ, რომ R1 რადიუსი პირველი დიამეტრის ნახევრის ტოლია, შეგვიძლია დავწეროთ, რომ ეს ტოლია ρ-L შეფარდებული π ჯერ R1 იქნება D1-ის ნახევარის კვადრატი, ხო, ასე? ეს ტოლი იქნება ρ-L შეფარდებული π ჯერ D1-ის ნახევრის კვადრატი, D1-ის კვადრატის მეოთხედი S4 ზემოთ ავიტანოთ, მოდით, აქ დაგვრჩება D1-ის კვადრატი. და ანალოგიურად მოვიქცეთ შემდეგ მეორე და მესამე წინაღობებისთვის, რა გვექნება? აქ გვექნება π, აქ D2-ის ნახევრის კვადრატი, ეს ტოლი იქნება ქვემოდან 4, აქაც ავაზემოთ ρ-L, 4 ρ-L π D2-ის კვადრატი და აქაც იგივენაირად მოვიქცეთ, მოდით, ρ-L შეფარდებული π D3-ის კვადრატი არა D3-ის ნახევრის კვადრატი მთლიანად და ეს ტოლი იქნება 4 ρ-L შეფარდებული π D3-ის კვადრატთან. ასე. და ესენი ხარ, რადგანაც პარალელურად არიან შეერთებული, სრული წინაღობის შებრუნებული სიდიდე იქნება ტოლი. რა გვექნება, ესე იგი, სრული წინაღობის შებრუნებული R სრული შებრუნებული სიდიდე იქნება ამ მავთულების ცალკეული წინაღობების შებრუნებული სიდიდეების ჯამის, ხო? დავწეროთ, ესე იგი, იქნება ტოლი R1 შეფარდებული R1 პლუს R1 შეფარდებული R2-თან, რადგანაც პარალელურად არიან ესენი, ამ პირობას ვიყენებთ. R3-თან ეს ტოლი იქნება. ეხლა R1 აგერ ეს არის და ამის შებრუნებული ამოზრიალდება. ეს იქნება π D1-ის კვადრატი შეფარდებული 4 ρ-L-თან დამატებული π D2-ის კვადრატი შეფარდებული 4 ρ-L-თან ანალოგიურად და მესამესთვისაც აქაც ჩავწეროთ π 4, უცრავად, ესე არა, 4 რ-L, ხო? გავერთმნიშვნელიანოთ ახლა ეს ჩვენ მოდით. საერთო მნიშვნელი რა თქმა უნდა იქნება 4 რ-L, ასე. π გავიტანოთ ზემოდან ფრჩხილებს გარეთ და ფრჩხილებში დავხსნათ D1-ის კვადრატს პლუს D2-ის კვადრატს პლუს D3-ის კვადრატი. საიდანაც ერთი შეფარდებული R სრულთან თუ ამის ტოლია, მაშინ R სრული რა გამოგვივა?
რა გამოგვივა? ტოლი გამოგვივა r-ის სრული, ტოლი გამოგვივა 4 რო l შეფარდებული p-ჯერ d1-ის კვადრატს პლუს d2-ის კვადრატს პლუს d3-ის კვადრატი, ხო? და გვითხრავს, რომ ეს r სრულიო, აი ნახეთ, რა გვითხრეს, განსაკუთრებით იმავე სიგრძის, სიგრძე იგივეა. სპილენძის მავთულის დიამეტრი, რომელიც წინაღობას პარალელურად შეერთებული მავთულების წინაღობის ტოლია. ანუ მეოთხეც უნდა ავიღოთ, ესე იგი, აი ეს მეოთხე მავთულსაც თუ ავიღებთ, მეოთხე მავთული, უცრავად, მეოთხე მავთულის შემთხვევაში, ამ მეოთხეს სიგრძე იგივე არისო, ესეც ელი არისო და აი მას რა დიამეტრიც აქვსო. აი ეს დიამეტრი dx ვიკითხებიან და ეს ამის r სრული, აი იმის r სრული წინაღობა. უდრის აი ამ ყველას წინაღობას. ანუ გამოგვდის, რომ იგივე რო ჩავწეროთ ჩვენ ახლა ამისთვის r სრული მეორე მხრივ ხო ტოლი იქნება, r სრული მეოთხე მავთულის შემთხვევაში 4 რო l გვექნება შეფარდებული p dx-ი, ხო? ეს dx-ით აქვს აღნიშნული dx-ის კვადრატი გვექნება აქ, ხო? კი ბატონო და ეხლა გავუტოლოთ უბრალოდ, თუ გავუტოლებთ, როგორც ხედავთ, ეს სიდიდეები ერთმანეთის ტოლია, p-ებიც ერთნაირი აქვს, შესაბამისად dx-ის კვადრატი, მოდი სხვა ფრით დავწეროთ. შესაბამისად dx-ის კვადრატი, ტოლი გამოგვდის d1-ის კვადრატს პლუს d2-ის კვადრატი დამატებული d3-ის კვადრატი. ანუ რას გულისხმობთ, რომ ეს რო გავუტოლოთ 4 რო l შეფარდებული p dx კვადრატს გავუტოლეთ, ესენი შეგვეკვეცა, ხო? ესენი და გამოვიდა, რომ აი ეს ტოლი ყოფილა, აი ამის და სწორედ ეს გავითვალისწინეთ ჩვენ. ეს კი ტოლი იქნება, ეს ტოლი იქნება. d1 აგერ არის 2-ის კვადრატი მოგცემს 4-ს, 4-ს დამატებული d2 არის 3-ის კვადრატი 9 და ამას დამატებული d3 არის 6-ის კვადრატი 36, ხო? 36, ეს ტოლია 49-ის. dx კვადრატი თუ გამოგვივიდა ჩვენ 49, აქედან dx-ი საძიებელი დიამეტრი ტოლი ყოფილა 7-ის. კი ბატონო, ანუ აი პასუხი სწორედ აი ეს არის 7 მილიმეტრი. 7 მილიმეტრი დავუწეროთ მილიმეტრიც, კი ბატონო. ესე იგი, პასუხი A.